ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. ჩავარდება იმანი კვიროსის, ჩემი გასალაპარაკო. ადიგენის რვა სოფლის ადმინისტრაციულ ცენტრთან დამაკავშირებელი ხიდის შეკეთებას ხელისუფლებამ რამდენიმე თვე მოანდომა. ახლა ხიდი შეკეთებულია, თუმცა დროებით. ამიტომ ადგილობრივების ნაწილი ფიქრობს, რომ მასზე მოძრაობა ისევ სახიფათოა. ჩვენთან ეგ პრობლემა დიდი ხანია რო არის, მაგრამ მოიტანებენ ერთ რეის ხრეშს დააყრიან, ჩაჩვინდება ქვეშიდან, ის აქვს დახრეტილები, აქვს დახრეტილია თვითონ ხიდი, დააყრიან, ცოტა ხანს გაჩერდება, მერე ხელმეორედ კიდე ისე ჯებირი არა აქვს ნორმალური, რომ ფეხით მოსიარულებ ხან, იქნება ნასვამ მდგომარეობაში კაცი მოდის და იქ პავაროტში რომ გააკეთე მოსახოს, ეგრევე ჩავარდება პირდაპირ წყალში კაცი. ადგილობრივების თქმით, ხიდი განსაკუთრებით გაზაფხულზე დაზიანდა და მისი შეკეთება დროებით საკუთარი ხელით უხდებოდათ. ჩატეხილი იყო ხიდი და მანქანა ცოტა უჭირდა გასაგამოსი. Ну, ამ ჩამტრობილი იყო, იყო ბარკები რაღაც ხის დადებული, უჭირდათ მანქანებს გასვლა. თუ ჩავარდებოდა ბარკებს გადევდა, პატარა მანქანები გადიოდნენ, დიდებს უჭირდათ, ასეთი რაღაც იყო. საფხას ქნიდა არა, ვერ გადიოდნენ. ეხლა ახლონახლო სხვა ხიდი არაა, რომ სულ მოანგრიონდა თავიდანვე ახალი გააკეთონ და ამიტომ ნაწილობრივ ეხლა ეგრე გააკეთეს და სამაძროდ გაცილებით უკეთესია. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ ხიდი ადგილობრივი თვითმმართველობის ბალანსი არაა, თუმცა პრობლემას უყურადღებოდ არტოვებენ. ეს არის სახელმწიფო მნიშვნელობის, ანუ მას ზრუნავს საგზაო დეპარტამენტი. აღნიშნული ხიდის დაზიანებასთან დაკავშირებით ჩვენ დაუყოვნებლივ აცნობეთ საგზაო დეპარტამენტს, მათაც დაუყოვნებლივ მიიღეს გადაწყვეტილება და სულ ერთი კვირის წინ იგი იყო შეკეთებული. ასე რომ დღეს მდგომარეობით გადაადგილება უსაფრთხოა, ხიდი შეკეთებულია. როდემდე იქნება ხიდი დროებით უსაფრთხო, უცნობია. ადგილობრივები კი ირწმუნებიან, რომ ძლიერი წვიმების შემთხვევაში მასზე მოძრაობა კვლავ სახიფათო გახდება.